გამაგზობ გამოშვებას უკვე დღის სხვა თემებით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის განცხადებით მიიღეს გადაწყვეტილება რომ აღდგეს 14-14-ზე სიხშირიანი პარიტეტული გრაფიკი მათი პრიორიტეტია ადგილობრივი კომპანიებისათვის ხელის შეწყობა აირზენა სურს ფრენების სიხშირეები შეინარჩუნოს მიუხედავად ბილეთებზე მაღალი ფასისა ასევე მნიშვნელოვანია რომ მოსახლეობისათვის ხელმისაწვდომი იყოს ოჯახის წევრებთან ერთად ფრენა კვირიკაშვილი სოლიდარობას უცხადებს იმათ ვინც აღელვებული იყო ამ საკითხით და იმედოვნებს რომ ამგვარი კმედევები სამომავლოდ არ იქნება ასე გამოეხმაურა არიზანასთან დაკავშირებულ საკითხს ეკონომიკის მინისტრი. თავობაში გამართული მსჯელობის შემდეგ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ უახლოეს პერიოდში ტექნიკური კონსულტაციების გამართვამდე გაუქმდეს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ხელმძღვანელის მიერ ზეწოლის შედეგად მიღებული გადაწყვეტილება. აღდგეს 14-14 სიხშირიანი პარიტეტული გრაფიკი ქართული მხრიდან 14-ვე სიხშირეზე დანიშნულ იქნას კომპანია აირზენა ჯორჯიან ეიროისი